Sarehabilitatsio samushaoebi mimdinareobs Alavrdis monastershi protsessis miuchedavat stikhis mier dazianebul kompleksshi samonastro tskhovreba chveul rezhimshi gzeldeba. Ra etapze samushaoebi nakhe Janadidebashvilis da Zviat Qaraulashvilis siuzhetshi. Ak rochaifebs ai amonno motskvitos. Ak ase ki er gadmotsvali es rochao ai amonno motskvitos. Rotsa ikneba zlieri tsvima arno gadmotsde samos, arno gadaaxtes. Alavrdis სამონასტრო კომპლექსის მთელ ტერიტორიაზე ახლა სამშენებლო მასალებია განთავსებული. არქიტექტორ-რესტავრატორები მეუფე დავითთან ხშირად იკრიბებიან და დეტალურად განიხილავენ ალავერდის სამონასტრო კომპლექსში შემავალი ობიექტების რეაბილიტაციის საკითხებს. ყველაფერი გათვლილია: სამუშაოების რიგითობა, მასშტაბი, მასალების ფერი, ფორმა და სტრუქტურა. ალავერდისთვის 25 ივნისის შემდეგ დრო ორად გაიყო: სტიქიამდე და სტიქიის შემდეგ. ამ განსაცემმა დაგვანახა, რომ ღმერთი მოწყალე არის ადამიანთა მოდგმის მიმართ, ჩვენს მიმართ, რადგან არც ერთი მსხვერპლი არ ყოფილა. დაზიანება მიიღო ისტორიული შენობებიდან ტაძარმა თავად და მეჩვიდმეტე საუკუნის სამღვდელმთავრო რეზიდენციამ, სასახლემ. და მინდა ვთქვა, რომ სახელმწიფოს მხრიდან იყო წამის ყოფით ყისიერი თანადგომა, რომ აი ეს მემკვიდრეობა შეგვენარჩუნებინა ნაკლები დაზიანებებით. მოხდა სამშენებლო ხარაჩოს შემოტანა და დაიწყეთ, როიტყვიან, გადაუდებლად რეაბილიტაცია. გაუკეთდა დაზიანებულ სახურავებს უკვე აღდგენა. საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს ჩართულობით უმოკლეს დროში განხორციელდა საეპისკოპოსო სახლზე კრამიტის სახურავის აღდგენა, ხოლო კარიბჭე სამრეკლოზე გუმბათის ირგვლივ ანტისეისმური სარტყელი მოეწყო. კირი, შირიმი, ბაზალტი, აგური და კრამიტი – ეს ის სამშენებლო მასალებია, რომელიც ხარისხზე და ხანგრძლივად გამოყენებაზეა გათვლილი. კრამიტი, რომელიც ახლა დაეფარა ისტორიულ საეპისკოპოსო სასახლეს, არის იტალიური წარმოშობის. ალავერდის ტაძრის სტოვის ნაწილზე დაიფინება ასევე იტალიური წარმოშობის კრამიტი, რომელიც ოდნავ მიმსგავსებული არის ძველი ქართული კრამიტისა. ეს დღეს რაც არ უნდა ვეცადოთ, მხოლოდ და მხოლოდ შესაძლებელია იყოს მსგავსება მიმსგავსებული იმ ძველ მასალასთან, რომელიც თავდაპირველად აშენებულ ტაძარს ჰქონდა დაფარებული. ეს დროის კვალი ყველა სამშენებლო ფენას ეტყობა წარსულშიც და ასევე ალბათ გაგრძელდება მომავალშიც, იმიტომ რომ ვერ ვნახავთ მე-17 ან მე-12 საუკუნის კრამიტს სრული რაოდენობით, რომელიც შეგვიძლია დღეს დავაპაროთ ამას. ამიტომ აქედან გამომდინარე, ჩვენი მხრიდან ისტორიული რეალობის შენარჩუნებისათვის საკმარისი არის იმ გარეგნული მსგავსების თუ მიმსგავსების გამეორება, რომელიც წარმოდგენას შეუქმნის აღმოსულ ლოცველს, ნახველს და ტურის, თუ როგორი იყო იმ პერიოდში ტაძრის გადახურვა, როცა რო ის აშენდა. ეპარქიის წინამძღვრის გადაწყვეტილებით გუმბათიდან ქარის მიერ ჩამოგდებული ჯვრის ფრაგმენტები მონასტრის მუზეუმში განთავსდება. წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის გუმბათზე კი ახალი და შედარებით მოცულობითი ჯვარი დაიდგმება. ყველაზე საპასუხისგებლო არის თავად დიდი ტაძრის გუმბათის აღდგენა, რომელიც ფაქტურად მოიხსნა მთლიანად და თავისი ჯვართან ერთად, როგორც იცით, იმ ჩამოვარდა. მაგრამ უკვე ახალი ჯვარი არის საუკვე ჩამოსხმული, რომელსაც დაახლოებით აი დავასრულებთ ამ ჯვრის კონსტრუქციული ჩამაგრების პროექტს, რომელმაც უნდა მოქცეს საშუალება, რომ იყოს მდგრადი და მთელი საუკუნეების მანძილს გაუძლოს. ფართომასშტაბიანი სარეაბილიტაციო სამუშაოების მიუხედავად ალავერდში სამონასტრო ცხოვრება ჩვეულ რეჟიმში მიმდინარეობს. ტაძრის კარიღია მომლოცველებისთვისაც და უცხოელი ტურისტებისთვისაც. სპეციალისტები ვარაუდობენ, რომ სტიქიის შედეგად დაზიანებული ინფრასტრუქტურის სრულ აღდგენას რამდენიმე წელი დასჭირდება. ეს ალავერდი თუ თით აშენდა,
ღვთითვე დაცული იქნება. Და მონასტერი, რომელიც აქ ცხოვრობს, შრომობს, ლოცულობს და ავედრებს ქვეყანას ღმერთს, ეს მონასტერი ყველაზე უფრო მეტად ჩვენს ერთს და ქვეყანას სჭირდება, მსოფლიოს სჭირდება და თუ აშინებს, აშინებს ყოველ დეშმაკს.